არჩევნების მოახლოებასთან ერთად ქვეყანაში პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის ფაქტები მატულობს. ტრასპის რაიონის სოფელ წინარეხში ქართული ოცნების აქტივისტები დები მამასახლისები ამბობენ, რომ სოფლის გამგებელმა მაღაზიის მეპატრონეს მათთვის პურის მიყიდვა აუკრძალა. როგორც დები განმარტავენ, გამგებლის უკმაყოფილება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატთან შეხვედრის დროს მათ მიერ გამოთქულმა კრიტიკულმა მოსაზრებებმა გამოიწვია. სასაცილოა კიდე მეცინერო. კასპის რაიონის სოფელ წინარეხში ოპოზიციონერი დები პურის გარეშე დარჩნენ. როგორც ქართული ოცნების აქტივისტები ყვებიან, გამგებელმა მაღაზიის მეპატრონე გააფრთხილა მამასახლისებისთვის მათი ნათესავის მიერ გამოგზავნილი პური არ მიეცა. სადამდე მივიდნენ ეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ადამიანს ელემენტარულად საარსებო პურის მაღაზიის გამყიდოს აუკრძალეს ჩემთვის პურის მოწოდება, იმიტომ რომ მე ვარ ოპოზიციონერი. არაფერი გენაცვალი, მე არაფერი არ ვიცი. ინფორმაცია არ დაგვიდასტურა მაღაზიის მეპატრონემ, რომელმაც მაღაზია სასტრაფოდ დაკეტა და იქაურობას გაეცალა. პურის აკრძალვის ამბავს ჩვენთან საუბარში არც წინარეხის გამგებელი ადასტურებს. მე რა პური უნდა უგზავნოს? პური არა 40-დან და იყიდო სადაც უნდა. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი, რომელმაც დების შესახებ ინფორმაცია პირველად გაავრცელა, წერს, რომ დებს მომხდარის საკუთარი ვერსია აქვთ. როგორც მამასახლისები ამბობენ, გამგებელი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატთან ცოტა ხნის წინ გამართული შეხვედრისას დების მიერ კრიტიკული მოსაზრებების გამოთქმით იყო უკმაყოფილო. გააფთრებული წავიდა იმის მაგივრათო დაქვედრო და გუნჩულა ხალხი და ტაშის კვრით გაეცილებინა, სულ სხვა მომენტი და სულ სხვა სიტუაცია დახვდა. შეხვედრით უკმაყოფილება წინარეხის გამგებელს არც ჩვენთან დაუმალავს. სახელმწიფო წარმოადგენელი მოსული და იქ მოსვენა ხომ ნაიყვეს, რა გვინდა, გზა გვინდა, წყალი გვინდა და რაც საჭიროა. სულა თავისას გაიძახის, რა გაიყვეს, რა ეს იქნება და ჩვენ სხვა გაგკეთებთ. დები ამბობენ, რომ მოგვიანებით უკმაყოფილო გამგებელი მათთან საყვედურის სათქმელად მივიდა. მისაყვედურა, მეორე დღესვე გაუთიშეს აქ ხალხს წყლები. არც ექიმი ყავს, არც ამბულატორიაც არ არის ამ ხელასოფელია. აბსოლუტურად არაფერი. აი, წარმოიდგინეთ, პირველყოფილი თემური წყობილების ზონაზე ვცხოვრობთ. გასაგებია, ზუსტად სკოლაც რომ არის გასაკეთებელი, გზაც რომ აქვს, წყლების გასაკეთებელია. უნდა გავაკეთო, აი ერთ კვირაში გამოიერეთ. ისიც გაკეთებული იქნება, რაღაცებს ვაკეთებთ, გაცო, მაგრამ ერთდროულად არ გაკეთება. ხუთი სოფელი მაგენაცვლა და ვერ ამწუდები რა. სანამ წინარეხში ყველა პრობლემა მოგვარდება, მამასახლისების პურის საკითხი უკვე გადაწყვეტილია. დებს დღეს დილით მაღაზიიდან პური უპრობლემოდ გამოატანეს.